რაც შენი ცოდვები უნდა მოინანიო, გათავისუფლდე მათგან და ღმერთმა უნდა დაგლოცოს და გაკურთხოს. აი ეს ამბა. მაშ ღმერთი უძლურია და არაფერი შეუძლია. აი ამაშია საქმე. არ დაგვტოვებს ხო ისე? ღმერთი, რა თქმა უნდა, ხო? ой, ჩვენზეა დამოკიდებული აგერ, აი სწორედაც აი ეს პრობლემა მაწუხებს და ეს უნდა გწამდეს, რომ ისე ჩემში რომ ვიფიქრე და ჩაუკვირდი. მე თვითონ ჩემი თავის მეშინია. მე თვითონ არ ვიცი სად მოხვდები, როგორ მოხვდები. და არა და რა ვიცი ახლა. გარდაცვალება სულ რაღაც შეიძლება სულ რამოდენიმე რა ვიცი, რამგან არამდენ სიცოცხლეს ადამიანი. გინდაც იცოცხლო დიდხანს, მერე რა მოინანიე, გათავისუფლდი, აი ჯოჯოხეთი დგას პირდაპირ, აი ჩვენს პირდაპირ მოწინააღმდეგად და და მტრად, ჩვენ მტრად და ხო, მტრად. ხო, მე იმედი მაქვს, რომ მამაო საქართველოში.